და აი უკვე ამოვიდა ხელში აი ამ ყველაფრის და ბევრი კიდე ძალით ეროვნულები რო არიან კიდე რა მე იცით რა არის შეიძლება აი ხშირ რაღაც არ მომწონდეს მაგალითად სიტყვაზე ალტინფოს არ მომწონდეს რაღაცა ვიღაცა პიროვნე მაგრამ ოდესაც ადამიანებს ებძვიან ჩვენ ყველა ერთად უნდა გავერთიანდეთ აი ადინზავს ექვს ეს ადნაო აი ამ პრინციპით უნდა ვიყოთ ჩვენ ისე და თითებზე ჩამოსათვლელი ვართ აი ვინც ვიბძვით კონსერვატიულ თაზე იმიტომ რომ ყველანი დაგვახშეს ყველანი ჩავკეტეს ყველანი აი იზოლაცი ჩაგურეცხეს რასაც ვთქვი ამათ აქვს შესაბამისი სიები, რომელ სიებითაც არ უნდა გაახარო ის ადამიანები, ვინც კონსერვატიულ თაზე არის. ამას აკეთებენ და შედაროცვილო ამ რვა წაკუნე ფეისბუქზე და მე რო გამოდიხარ და ეხა გვარდა სახელებს არ ვახსენებ, ყველა კარგად მიხვდება ვიზეც მაქვს ლაპარაკი და რო გამოდიხარ მე და განცხადებას რო ავცელებ, რომ აი ცით რა, მე ძალადობის მომხრე არა ვარ და იქ არ ყოფილ ვარ იმ დღეს და მე სხვანაირად ჩავატარებდი ამ ყველაფერს და ისე ვინ აიღებს პასუხისგებლობას, როდესაც 10000 კაცი გამოვა იმაზე ეკლესიის დაცვას და ვიღაცა შეურაცხყოფას მიაყრებს. აი გეკითხებით ეხა სტადიონზე რო შეიკრიბოს ხალხი და ვიღაცა ჟურნალისტი რო გადმოვიდეს ეხა და რო აგინოს იმ ვინ გააჩერებს იმ ხალხს? ხო ვერ გააჩერებს. ისე არის, ხა, ის რაც იმათმა იკადრეს, იქ ჟურნალისტებმა, იქ ვინც არ უნდა ყოფილიყო ორგანიზატორი, ხო, ძნელი იქნებოდა იმის შეკავება, იმ სიტუაციაში. ეს ხალხი კიდევ ერთხელ ისე ესენი არის, ჯერ ერთიც ამათ რო ჟურნალისტები უწოდოთ, ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი. ესენი ჟურნალისტები არ არიან. ესენი არიან სპეცსამსახურების თანამშრომლები, ზოგიერთი ამერიკის, ზოგიერთი თურქეთის, ზოგიერთი აზერბაიჯანის უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები, იმიტომ რომ ხალხი რომლებიც გარეჯის გამყიდველს ადგება და ტაშ დაუკრავ, ჩემთვის ის არ არის ქვეყნის ინტერესების გამოხატველი ჟურნალისტი. და ეს ხალხი კიდევ ერთხელ გამოდიან და ესეთი აი ტონალობი და იცი რა ძალიან ცუდი მოხდა, ეს ზალადობა უნდა დავგმოთ. და მაინტერესებს ერთი აი რატო არ გამოხვედით ხუთში თქვენ? თითებ აი ამ ფეისბუქის წაპუნით რო ხარ დაკავებული, აი რატო არ გამოხვედით და თქვენი იქ დგომით პროტესტი რატო არ გამოხატეთ იმითი თუ იმ ფეისბუქზე ჯდომით ის ხალხი არ ჩაივლიდა აი აი რო არ დგარიყო ის ხალხი იქ ეხლა იმ დღეს რუსთაველზე უამრავი სასულე ცხოვრებაში ამდენი სასულე ევროპელი არ მინახია თბილისში რო არ ყოფილიყო რა არ ჩაივლიდა რუსთაველზე თუ ვიღაცის ესე იგი ფეისბუქზე იმისი პოსტების და სტატუსების შეეშინდებოდა ამიტომ იცით რა არის ზოგი თავს დებს ქვეყნისთვის და ამ თავის გადაძებით მე გარკვეულ რაღაცა იმაში ხვდება პრობლემების ქვეშ და მე ზოგი გამოვა და უნდა ფთიანი ანგელოზი გამოჩდეს და ეხა არ მინდა ეხა გვარდა სახელი ერთ ირაკლი კაკაბაძის სახელი ვახსენე იმიტომ რომ გადაუკრეფავში გადავიდა და დანარჩენების სახელ დაგვარებს აი ძალით კონსერვატორები და ეროვნულები რომ არ ვახსენებ სპეციალურად იმიტომ რომ კიდე არ მინდა რომ გავწირო ეს ადამიანი კარგად ხდება ყველა ვიზებს მაქვს ლაპარაკი ეხლა რათუნ ამას ლაპარაკი ეხა სტატუსებს რო ნახავდე ძალიან კარგად შეიძლება ამის დასწრების გამო და ცხოვრ იცით რა ძალიან ცოტანი დავრჩით ქართველები მართლა ქართველები გვარდასახელები შეიძლება კონდეს ქართლს მაგრამ ქართველი არ იყო ერთმანეთს დაუდგეთ ხალხო გვერდში ვიღაცას რო უჭირს პირიქით გვერდში დაუდგეთ და სოლიდარობა გამოხატოთ და რა ზურგში ჩავარტყათ ლახვარი